ყველა მოქმედ გვარდიელს და ასე ყველა გვარდიის ვეტერანს მიულოცავ დღევანდელ დღეს, ისე როგორც საერთო მთელ შეეღებულ ძალებს, ვინაიდან გვარდია იყო ის სამხედრო დანაყოფი, რომელიც საფუძველს უყრიდა ქართულ შეეღებულ ძალებს. გავიდა 23 წელიწადი, ეს არ არის დიდი დრო, თუმცა უფრო შორიდან შეიძლებოდა გვარდიის დღესასწაულის ათვლა, ვინაიდან მეოც საუკუნეში არ ყოფილა საერთოდ საქართველოში კონფლიქტის საბრძოლ მოქმედად, სადაც გვარდიელს თავისი სიტყვა არ ეთქვა, არ დაეღვარა სისხლი. და მიულოცო ყველა გვარდიელს, რომელმაც მართლა თავისი სისხლით ისტორია დაწერა ამ გვარდიის. ეს ახალისებები მოხდა და გამოიჩენეს პიროვნებები, რომელმაც თავი გამოიჩინეს როგორც სამაგალითო გვარდიელებმა და ამიტომ ისინი იყვნენ სწორედ არჩეულები და დაჯილდოვდნენ ამ დღესთან დაკავშირებით.